და გამოშვების ბოლოს დრო გავიგოთ როგორია მიდიგველის უქმეებზე შიდა ქართლის ქალაქებსა და საქართველოს დედაქალაქში გორში შაბათ-კვირას ცვალებადი ღრუბლიანი ამინდია ნავარაუდები ტემპერატურა შაბათს 10 გრადუსი ხოლო კვირას 9 გრადუსი დაფიქსირდება ცვალებად ღრუბლიანობას ვარაუდობენ სინოპტიკოსები ხაშურში სადაც ჰაერის ტემპერატურა 7 გრადუსს მიაღწევს შაბათს ხოლო კვირას 8 გრადუსი იქნება კასპში ცვალებადი ამინდიელით ტემპერატურა შაბათს 9 ხოლო კვირას 7 გრადუსი დაფიქსირდება Karelshi shabats umetesat tsvalebadi amindia navaraudevi temperatura 10 gradusi dafiksirdeba kholo kviras 8 gradusi ikneba. Okupirebul tskhinvalshi ukmeebze tsvalebadi amindielit. Hairis temperatura shabats 6 gradus kholo kviras 7 gradus miaghzevs. Da bolos sakartvelos dedakhalakia ukmeebze umetesat tsvalebadi amindielit. Hairis temperatura 10 gradus miaghzevs shabats kholo kviras 7 gradusi dafiksirdeba.